მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ჩემი სამშობლო. ჩვენი წამყვანები მარიამ ბახტაძე და ნანა ჩალანბერიძე წარმოგიდგენთ ერთ-ერთ საპრეზენტაციო თემას გელაც. გავიგებთ, ვინ დაარსა, სად მდებარეობს და რომელი მეფეა მის კალთაზე დასაფლავებული. ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან თავისუფალი სკოლის მოსწავლეები და ბაღის აღსაზრდელები. მოგესალმებით, ბავშვებო. ეხლა ჩვენ გვიამბობთ ისტორიულ ცნობებს გელათის შესახებ. გელათი აგებულია ქალაქ ქუთაისის ჩრდილოეთ აღმოსავლეთით. დაარსებული 1006 წელს დავით აღმაშენებლის თაოსნობით. გელათის მონასტრის გალავნის სამხრეთით დავით აღმაშენებლის საფლავია, ხოლო მისი საფლავის ქვედა წარწერა გამოსახული. ბავშვებო, იცით რაიმე ამ წარწერის შესახებ? არა, კარგით. მის წარწერაზე აი ეს სიტყვებია გამოსახული: ასე არს განსასვენებელი ჩემი უკუნისამდე, ამას დავეუკვირო, რამე თუ მძინავს მე. ტაძარი გუმბათოვანი ნაგებობისაა. ასევე აქ იყო ძველი ქართული სასწავლებელი, რომელიც დაარსდა 1006 წელს დავით აღმაშენებლის ინიციატივით და ხელშეწყობით აკადემიას ჰქონდა სამი შესასვლელი. ასევე აქ მოიწვიეს ქართული სწავლულები, რომელთ შორისაც იყვნენ იოანე პეტრიცი და არსენ იყალთოელი. ასევე ვარაუდობენ, რომ თამარი დაკრძალული არის გელათში. რადგანაც ერთ-ერთი ფრესკა თამარ მეფის არის გელათში. კარგით, ახლა მოდით უყუროთ ვიდეო კოლაჟს. ბავშვებ, ეს არის დავით მეფე აღმაშენებელი, რომელიც დაარსა გელათში. ასე გელათში. ეს არის ძველი ქართული სასწავლებელი, აკადემია. ეს არის მისი ერთ-ერთი შესასვლელი. ეს შემდეგი შესასვლელებია. ეს არის აკადემია შიგნიდან. ძველად ამ აკადემიას გვერდებზე იყო სტამები. იქ დასწრებოდნენ და ისე ასწავლიდნენ. ეს არის ის ერთ-ერთი კარები, რომელიც სპეციალურად გააფორმეს სამი კარებიდან და დღემდე არის შემორჩენილი ნანგრევებისგან. ეს არის დავით მეფე აღმაშენებლის საფლავი, რომელიც გელათის შესასვლელში არის. ეს არის თამარ მეფე და ეს არის გელათში არსებული თამარ მეფის ფრესკა. აქ არის გამოსახული დავით მეფე აღმაშენებელი და თამარი ერთ ფრესკაში. 1099 წელს საქართველოში გამეფდა 16 წლის დავითი, რომელმაც ჩაიბარა თურქ-სელჩუკების მიერ აოხრებული საქართველო. დავითი 16 წლის იყო, როცა ტახტზე ავიდა. მას შეხვდა დიდგვაროვნული ლაშქარი. იმ პერიოდში თბილისი დაპყრობილი იყო ოსმალების მიერ. დავითმა გაილაშქრა საომა და დაიბრუნა თბილისი. ამიტომ შემდგომ დავით აღმაშენებელი უწოდეს. იგი გარდაიცვალა 1025 წელს. ეხლა კი გავესაუბრო ჩვენ პატარებს და გავიგოთ, რა გაიგეს ჩვენი მონათხრობიდან. ალბა საბდებარობს გელათი. გიორგი. გელათი მდებარეობს ქუთაისში. კარგია. ვინ დაარსა გელათი, ბავშვებო? ვარაზებო. გელათი დაარსა დავით აღმაშენებელმა. რომელი მეფე დასაფლავებული ლუკა? დავით აღმაშენებელი. რამდენი წლის იყო დავითი, რომ გამეფდა ნიკოლოზს? 16. ანა, ნუ ვისი ფრესკა ტაძარში? იქ არის დავით აღმაშენებლისა და თამარ მეფის ფრესკა. მურთო, რომელ წელს დაარსდა და ვისი ინიციატივით? გელათი დაარსდა 1006 წელს დავით აღმაშენებლის ინიციატივით. ხართ ბავშვებო გელათში ნაყოფები? არა. ვინც არ ნაყოფებს? აბა, ნამოგეწონათ იქ ყოფნისაც, რომ დატოვა თქვენზე შთაბეჭდილება. აბა, გითხრათ. მომეწონა ის, რომ სამი კარი ჰქონდა და ერთ-ერთი იყო იმ მეოთხე იყო გამორჩეული ამ ოთხი კარიდან გაფორმებული და მომეწონა. კარგი, აი გუნ შენ მომეწონა იქ ყოფნისას. ფრესკა. აბა, რამდენი შესასვლელი ჰქონდათ, რა თქვით? 3. ლუკა, რამდენი წელს იყო, როცა გამეფდა? 16. ბავშვებო, ვინც არ ხართ ნამყოფები, როცა წახვალთ გელათში, ძალიან მოგეწონებათ იქაურობა. ყველანაირად ღირსშესანიშნავია: დავით აღმაშენებლის საფლავი, ფრესკები, ეს აკადემია. აი, ძალიან დიდ თაბეჭდილებას მოახდენს ეს ყველაფერი თქვენზე. დარწმუნებული ვარ. ეხლა ჩვენ დაგემშვიდობებით, ჩვენი მომავალი საპრეზენტაციო თემა იქნება გაერთიანებული საქართველოს ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი ძეგლი ბაგრატი. ნახვამდის. ნახვამდის.